ბატონი ანტონ ლობოლაშვილი, მესხეთის თეატრი, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმაში გვაქვს და ეს არ იცვლება, რაც არ უნდა თეატრში მომუშავე რამდენიმე თანამშრომელს უნდოდეს ამის ასე გასაღება, რომ ვითომ ტყვილი დაპირებაა. მე როდესაც არ შემიძლია რაღაცის გაკეთება, არ პირდები არავის. და ვამბობ, რომ არ დაკპირდები, რაც არ უნდა მთხოვო, იმიტომ რომ ვერ გავაკეთებ და რატომ უნდა დავპირდე. შესაბამისად, იქ არის რაღაცა ტურბულენტობა, შანტაჟის ენაზე საუბარი, მაგრამ ეს ნაკლებად საინტერესოა, დასანანია უბრალოდ, იმიტომ რომ მესხეთის თეატრი, მე მანისის თეატრთან ერთად გამოვარჩიე 30 თეატრიდან, ვთქვი, რომ ეს ორი თეატრია პრიორიტეტი და მანისის თეატრისგან განსხვავებით მესხეთის თეატრის ზოგიერთმა თანამშრომელმა სხვა ვერაფერი მოიფიქრა, თუ არა შანტაჟის ენაზე და ულტიმატუმებზე გადასვლა, მაგრამ არა უშავს, მესხეთი მესხეთად რჩება და პრიორიტეტად.